გახლავართ ვაჟებშაველა შვილთაშვილი თამარ ლაზიკაშვილი. Მუშაობდი მუზეუმის თანამშრომლად, ექსკურსია მძღოლი გახდით და ეხლა დავინიშნე მუზეუმის დირექტორად. ლელა ლაზიკაშვილის განთავისუფლების შემდეგ იყო ჩემი შემოთავაზება მთავრობის მიერ. ლელა ლაზიკაშვილი განთავისუფლდა მაგიტომ, რომ ვერ უვლიდა ასე თუ ისე მუზეუმს. მოუვლელია ნივთები. Ari წამლებოდა, არ გამომზეურებულა მთელი ერთი წლის მანძილზე. Მე ვაპირებ პირველ რიგში მოუვარო ყველა იმ ნივთს, რაც ეკუთვნოდა ვაჟებშაველას. Მეორეც უნდა გაკეთდეს საექსპოზიციო დარბაზი. Თავის წამალი მის დღემში როარ დაყრილა, უნდა დაიყაროს იქ. უნდა უკვეს სისუფთავი. იყური ახლა წარმო. ამას უყურე ერთი, ცეთი და მძიმე არის. ო, შეფა იცი. მე ასე მე იმას არ ვიძახირო ისა ვარდი. უყურე ერთი ესენი როგორ ქეშქეშა დაძრებოდნენ თემის განმავლობაში. გეხო ხარ ფთიანი ანგელოზები რა. გაჩი. გველები მარდა ხარ, ნინო. შენ შენ იქ ნათქვამედი გაიტანა დედაშენმა და ამით დაინიშნა თამრიკო. იცი შენ თუ არა? გაჩუნდიეთ მე. სპიანაგარი გაშვებული აი მე სამას სკოლაში ნელაპარაკობდი. ეს არის ქეშქეშა. სკოლაშიც გაგიჩნდეს უკვე თუ. თქვენგან ისწავლეთ აი გველობა თქვენგან. ეხლა აქ უძაღლო ქვეყანაში კატებს აყეფებენ, გესმის? მაგრამ ეს დრო გადაივლის მოვა სხვა მთავრობა და ყველა თავის ადგილას დაჯერებს. ეხლა ეხლა არის ყარყარა თუთაბერის ეპოქა. რატომ გაათავისუფლეს ლელა? იმიტომ რომ 14 ივლისს უმასპინძლა ვისა ბატონ ბიძინას. აი მაგიტო გაათავისუფლეს. მეტი ბიზნესი აქ არ ყო. ვის ახსოვდა თამრიკო, იცოდა ვინმე მამისი არსებობა? ამ გასაგებს მე ვერავის ვერ ჩავაბარე. 100 დირექტორიც რომ დანიშნ, დირექტორს არაფერი არ ესაქმება მუზეუმის ფონდებთან. იმას ვიცავ მე და ვინახავ მე. თუ შეიქმნება სახელმწიფო კომისია და მოვა და მეტყვის რომ აი ამა და ამ ადამიანს გადააბარე ეს ფონდები, დავთვალოთ და გადავაბროთ, კი ბატონო, იმ შემთხვევაში იყითო რა. მე ამათ ამ ოჯახიდან არ ვერავის ვერ ვენდობი, ესენი მე ქურდობაში მყანა შემჩნეულები და ამას ვამტკიცე მთელი პასუხის გებ. ეს სამუშაოს დატოვებას აპირებ თქვენს? ვაპირებ. ლელა ისეთი კარგი ხელმძღვანელი იყო, ისეთი ინტელექტუალური, რომ ვაიმე, მერთოთ შემო რა, ეს არის ჯოჯოხეთი ახლა.
ერთი დღე არ ვიმუშავე ამ მოღალატებთან, მე რა მინდა მითხარი. ყველა აპროტესტებს, შვილო, ყველა. არც ერთი არ იმუშავებს დღეიდან ამ მუზეუმში. არც ერთი. როგორ შეიძლება ხალხო უწიგნური არ იცის რა ამ გოგო. არანაირი ის არ აქვს მუზეუმის დირექტორი ცოტა სხვანაირი ის უნდა იყოს ჩემი აზრით რა. ინტელექტი უნდა ქონდეს, სწავლა უნდა ქონდეს, განათლება უნდა ქონდეს. ამან რა უნდა მოუვაროს მითხარი. ანაბან არ იცის, კარგით რა. ამით აშენებთ სახელმწიფო. მაშინ დანიშნეთ ნორმალური კანდიდატურა. რაკი ნაციონალების ის არის, იმიტომ აკეთებენ შპიონითინა. ამიტომ აკეთებენ ამას. ეს რო არ დენიშნა და სხვა დენიშნა, აქ ესეთი ამბავი არ მოხდებოდა.